ჩვენ უნდა გავაგრძელოთ უკრაინის მხარდაჭერა და ასევე რუსი ხალხის მიმართ მხარდაჭერა, რომელსაც თავისუფლებაში ცხოვრება სურს. ნავალნის მიმართ პატივისცემის გამოსახატად და მისი ხსოვნის პატივსაცემად შევთავაზებთ მინისტრებს ადამიანის უფლებების დარღვევებთან დაკავშირებული სასანქციო რეჟიმი. მისი სახელობის გავხადოთ და ვუწოდოთ ნავალნის სახელობის ადამიანის უფლებათა სასანქციო რეჟიმი, რათა მისი სახელი სამუდამოდ ჩაიწეროს ევროკავშირის ადამიანის უფლებათა დაცვის საქმიანობაში. Წევრი სახელმწიფოები აუცილებლად წარადგენენ სანქციებს პასუხისმგებელი პირების წინააღმდეგ. Მთავარი პასუხისმგებელი თავად პუტინია. Შეგვიძლია რუსეთის საჩელახსრულების სისტემის ინსტიტუციურ სტრუქტურამდე ჩავიდეთ, მაგრამ ნუ დაგვავიწყდება, ვინ არის ნამდვილი პასუხისმგებელი ნავალნის სიკვდილზე. ვფიქრობ, უნდა ვაღიაროთ, რომ კარგი არაფერია იმ სიტუაციაში, რომელშიც ევროპა იმყოფება. Ამას თუ არ ვაღიარებთ, უკეთესობა არ იქნება. Უარეს ვითარებაში აღმოჩნდებით. Პირველ რიგში მე ცხადია ვსაუბრობ უკრაინის მხარდაჭერაზე. Ორი წელი მთელმა ევროპამ იმაზე მსჯელობაში გავატარეთ, როგორ დავეხმაროთ, ან დავეხმაროთ თუ არა უკრაინას. Ამ დრომდე სამწუხაროდ ვერანაირი სტრატეგია ვერ ჩამოვაყალიბეთ. Არა და გამარჯვებისკენ სწრაფვა საერთო მიზანია. Თუ არ გამოვფხიზლდებით და რეალობას თვალს არ გაუსწორებთ, ბრძოლის ველი გაფართოვდება და ჩვენც მოგვიახლოვდება. Სასწრაფოდ კრეატიული გეგმა გვჭირდება.